მოგესალმებით მეგობრებო, მე გიორგი ჩუგელიძე ვარ. ვდგავთ ჩემს სახლზე, მოკლედ. დღეს მე და ჩემი მეგობრები, კლასელები მივდივართ მაკდონალდში და გადავეხოთ და შემდეგ სკოლაში. სკოლა გვეწყება 1 საათში და 1 საათი ადრე, საათნახევრად ადრე მივდივართ მაკდონალდში. ეხლა ჩემი მეგობარი და უნდა წავიდეთ ჩემ მეორე მეგობართან. მერე მესამე მეგობარი, მეოთხე მეგობარი გამოგვივლის და წავართ მაკდონალდში, მანქანით. ხო, დღეს მაგარი ლოგი ვიქნება და რა დაგავიწყოთ, ვირუს დაალიქება და ჩემი ნახეს გამოწერა, რომ მეჯე და მეჯე შევაგთავაზოთ ასეთი კარგი და სახალისო ვიდეოები. თან დღეს დავაგებრო, იქვეა ვარჩევთ, მაგრამ დიდებათო სამაგ ჩიზბურგერს დავაგებრებ და შევადარებ თან ვედიშის ბურგერს. როგორ მომეწონება, ალბათ ნახეთ წინა ვიდეო, სადაც ვედიშის ბურგერის დაგებრა ვიდეო და რავი, იმედია კი არა, ალბათ წესით მე უფრო მაკდონალდსისკენ მიხრები და ჩემს მაკდონალდს მოვგებს. აი მოვიდა. ჩემი მეგობარი და ახლა განახებთ სხვა გუშ. Hello guys, nigga. Hello. ესაა ჩემი ძმა კაცი და ახლა წავედით ბარბარეს ვაკითხავთ. და მე მოვაკითხავს დანას. ეს ჩვენი ძმა ჩემი დემეტრე. ამოვადი ბიჭო. აგენ მაკი. მოვედი და ახლა წავალთ. იმას გადაუღე იმას. პიპი. აუ ვინგონი აბა. Like us coming. Oh my God, I'm legend. ხო, და აგერ მიდის მე პაშმოს. აი, დემეტრიკოა. აი და ირა გაიცანი. ვედით, დავაჩე. და რაღაც ასაკეთებენ აქ. გარეთ არა ჩვენ ეს მოინტერესებს. სიგის რა, სიგის. და შევადე მანქანა. მეორე. აუ ბიჭო. ორი მე დავა. შევედი. ოი მე. თუ ყაისურია ზმა. იო. ხა შეკვეთას და დაგაზრდა. ოიდა. ცოხრავთ და შევჭავთ რა ვარაფერი და ეხლა უნდა შევაფასოთ. ოთხი ეს შევუკეთეთ. სამი ჩიზბურგერი. ბიჭო და ეხლა ვაფასოთ რა. მე დავუშვი აჯერაც მე გავამეორე იყო. ვედის სასახე საფურე წავიდა მაგრამ მომეწონა. რა ვედის რა ეს ჯობია ახლა. შენ რა შეაფასო? ძალიან უმეწონა. სახელი უთქვა. მე ვარ ბარბარე, ძალიან უმეწონა, ეს ძალიან კაი იყო და რავი, 10 თანას საუწერი და კოკაკოლას კაი იყო, ფრიც კაი იყო და ნავი მე მომეწონა. ჰე ბიჭო, ახლა თქვენ რომელი რომელი? მოგესალმებით, თქვენ ვარ დემეტრე და სტანდარტული იყო, კაი იყო და მე მაგრამ მე დავწერ 7-ს. შველები. მე ვარ იური, მე ვარ ზესტაფონიდან. ეს არის დათო და უწერს დეივიდ. უწერ შტერობა იყო მაგარი. ალბათ მე გემოვერგები ვერაფრის. თავიდან გევგი, მაგრამ ბოლოში ვერ. თავიდან გავგი, მაგრამ ბოლოში ვერ. ე ბიჭო, კი რა რეგულარული. 120. დავიწყე 120. ე ბიჭო, თქვი ხა რას დაუწერ? დაუწერდი. რატო აჩერე? მე დაუწერდი 7.5. ძალიან უგებრო ხახი ყავს. ძალიან აღარ წავდი. ასეთი საყვარი აღარ ახლა თქვენ. აი, ეხლა ამ გერისას ბურგერი. დავავე. ნუ მოკლედ ავგის გეუბნება არ აქვს რა ხა არ გიჩენ. მოკლედ მეგობრებო, როგორ ახარ პირველ რიგში მოკლედ არის თქო მინდა ბევრი გავუწერი, რომ თქვენ მოტივაცია ვნახო. ის 4 ნახვაც რომ გქონდეს მინდა, იმიტომ რომ ის 4 ნახვაც რო აქვს, 4 და 4 რომ დავაფოლოვოთ, 4 რომ დაალაიქოთ ვიდეოს, ვერ წამი საქმეა, ჩემთვის ძალიან დიდი მოტივაცია. დიდი მოტივაცია ხვალ დაიდება ისე სამაგი ჩიზბურგერის გასინჯვა, ოღონდ უკვე გამოძახებით და ვნახოთ, ნუ იქ უფრო ნუ ვერ ეტყვით რა შევადაროთ რა და ძალიან მაინტერესებს როგორ იქნება. შევა პიცა დავაგებრო, არ ვიცი ზუსტად. ნუ მოკლედ რამას დაგიტოვებთ. სპეშიალად რა. და ხო ნახავთ. სამწუხაროდ ყველა რატო ვიქნები, მაგრამ მთავარია რომ დავაგებოთ. არ მინდა არ ვარ მუკბანგერი ადამიანი და არ მინდა მუკბანგის კონტენტი რომ მქონდეს უბრალოდ რაც შემიძლია რომ შევათავაზოთ ეს არის და რა იდეაც ნუ ეხლა გამაჩნია. აუცილებლად გამოწერეთ ჩემი არხი და იქეთ და კიდევ ვიზავ ასეთ მაგარ ვიდეოებს და კიდევ გავაკეთებ თუ თქვა მოტივაციას დავინახავ. აბა ნახვამდის ბედნიერ დღეს ისრულებთ, ღამეს არ ვიცი როდის ნახავ და ვიდეოს. ბაი ბაი და ჩაო.